ეს სოფლიო პანდემია და ამაში აუცილებელია ხვალდაზეერ ჩვენ დაგვჭირდება იმისათვის რომ არა მარტო საკუთარი თავი არამედ ერთმანეთის უნდა გადავარჩინო. აი ერთმანეთის გადარჩენისათვის მითუმეტეს მე მოუწოდებ ვინც კი ასე თქვა ჩემ წრეშია და ვისთანაც მაქვს რომ გაიკეთონ ვაქცინა. მითუმეტეს დღეს შეიძლება ერთი იმით ასე თქვა ტესტით საუბარად გახვიდე, მაგრამ ხვალდაზე საუბარად არ გაგიშვებენ. მიუხედავთ იმისა, უვიზო რეჟიმს მივაღწიეთ ევროპასთან და ახლა ამის ვაქცინის გულისთვის რომ საზღვრიდან მოგაბრუნებენ, ეს საკმაოდ ცუდია. მე ხუთ შაბათს დავრეგისტრირდი. პარასკევს ანალიზები გავიკეთე ხელ რომ ასე ვთქვათ, ექიმებს გაუადვილო საქმე. და მოვედი მომზადებული. ჩვენ ერთმანეთი უნდა გადავარჩინო. სხვები უნდა გადავარჩინო. მე თუ მატარებელი ვიქნები და უსაფრთხო COVID-ის, ხო? შეიძლება მე გადავრჩე, მაგრამ ვიღაცას დავასწრულოვანებ, რომელიც გარდაიცვლება. გეტარებინა ვაქცინაცია. Ну, თავს გძნობ საუბრო, ძალიან კარგია, მოუწოდებ ყველას, რომ გაიკეთოს ვაქცინაცია. არანაირი გართულება არ ქონია, მე ვიხვეწებოდი დაჟე ადრესს დავრეკე, მე ხუთი წელს დავრეკე და ძლის დავრეგისტრირდია. პანდემია უნდა გაიკეთო ვაქცინაცია, ესე როგორ იზავს, არ იზავს, ну? ყველას მოუწოდებ გაიკეთეთ აქსაშიში არა ვერც გავიგე როგორ იყო აგერა ხანდაზმული ხალხი არა 71 წლის ადამიანია და როგორ არის ადღეში არიან ვაქცინაცია გაიკეთეს და არანაირი პრობლემა არ აქვს არანაირი გამოკვლევა არ შემიტარებია არ მოწფებს არაფერი და საჭიროება არ მოითხო და გამოკვლევა ცუდი ამბავი მოხდა რომ ვაქცინაციის დაწყების ანავე ეს უბედურება მოხდა და ახალგაზრდა ექრანი ხალი დაიწყო. ამას ალბათ თავის მიზეზები ჰქონდა. ვაქცინაცია ისეთი რამეა, რომ ეს უნდა გაგძლდეს მაინც ყველა შემთხვევაში. თუ გინდა რომ ჩვენ ამთავრობამ საბოლოოდ არ დაგვამოძოს და სახელმწიფო არ გამოკეთოს, ყველას მოგიწოდებ, რომ აიც არის. აგერ შეხედეთ ისრაელი ახალცხოვრებას იწყებს, ხო? ესე გვინდა ჩვენს. ყველას მოგიწოდებ, რომ აიცრათ. ეს ვაქცინაცია ადრევე იყო ესეთი დღეს რომ ჩვენ წითელას არავის არ გვეჩინია იმის ბრალია რომ ვაქცინა წითელას ვაქცინით ასრული ვარ თოელა ბავშვობაში თუ არა წითელა ამაზე უარესი რაღაცა იყო მაგრამ ხო გადავიტანეთ არა აღარავის აღარ გვეჩინია ესეც ამასაც დავივიწყებთ ესე ბოლო-ბოლო ოღონდ არ უნდა შეგვეჩინდეს და უნდა დავივიწყოთ რა ბოლო აუცილებლად უნდა გაიგო ნამდვილად სხვა არაფერი გადაგვაჭირს